კვირას 23 დეკემბერს უწმინდესმა და უნეტარესმა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ცხეთა თბილისის მთავარ ეპისკოპოსმა და ბიჭვინთისა და ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტმა ილია მეორემ წმინდა სინოდის წევრებსა და სხვა სასულიერო პირებთან ერთად ყოვლადწმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძარში საკვირაო ლიტურგია აღავლინა. წირვის დასრულების შემდეგ საქართველოს ეკლესიის მწყემს მთავარმა მრევლს ქადაგებით მიმართა. მსახურებაზე წაკითხული სახარება 10 კეთროვანის შესახებ განმარტა. ასევე აღნიშნა, რომ 23 დეკემბერს წმინდა სინოდის მიერ მისი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქად გამორჩევის დღეა. უფალსა და მრევლს კი შემწეობისა და დახმარებისთვის მადლობა შესწირა. სახელმწიფო მამისათა და ძისათა და წმინდისა სრულისათა ჩვენთან არს ღმერთო. დღეს საკითხული სახარება მიუთითებს იმაზე, რომ ადამიანი მადლიერი უნდა იყოს ყოველთვის, არ უნდა დავიწყდეს მადლიერება ღვთისა, მადლობა ღვთისა. ჩვენს ლოცვაში მხოლოდ ვთხოვთ მომეცი უფალო, მილხინე უფალო, ყოველგაჭირების ჟამს ჩვენ ვთხოვთ უფალს დახმარებას. დღევანდელი სახარება მიგვითითებს იმის შესახებ, რომ მაცხოვარს შეგებნან ათვი კეთროვანი ავამტყოფები, კეთროვნებით მძიმე ავამტყოფობა თქვენეთით. იესო მოძღვა შეგვიწყალე ჩვენ ცოდვებმა. და მაცხოვარი ეუბნება წადით და ეჩვენებით მოძღვარს, ეს წესი იყო, მოძღვარი თუ დაადასტურებდა იმას, რომ ის მორჩენილია, ის უკვე თავისუფალი იყო იმ ავადმყოფობიდან. და როცა წავიდეთ მოძღვართან გზაში, განიწმინდეთ იმ ავადმყოფობისაგან, კეთროვნებისაგან, და ერთი მათგანი დაბრუნდა მაცხოვართან, დავარდა ფეხზე, მუხზე და მადლობდა უფალს, და უფალი ეუბნება, ათნივე ხო განიკურნესო, ცხრანისად ღარიანო. აი ჩვენ ხშირად ვაკეთებთ ამას, ჩვენ ვღებულობთ დახმარებას უფლისაგან და მადლობას არწინავთ უფალს, ცხრანისად ღარიანო. ვერ იპოვეს ის ძალა, ის სულიერი ძალა, რომ მოვიდნენ და მადლობაში წირებს. და ეს იყო სამარიტელი, მაცხოვარი ეუბნება, სარწმუნო ება მან შენ, მან გაცხოვნა შენ. ღმერთმა ინებოს, რომ ჩვენს გვითხრას სარწმუნო ება მან შენ, მან გაცხოვნა შენ.
დიდება უფალს და მადლობა უფალს. დღეს ჩვენ მადლობთ უფალს. დღეს მე განსაკუთრებით მადლობ უფალს ჩვენი ეკლესიის სახელით, ერის სახელით. დღეს არის პატრიარქად არჩევის დღე. 23 დეკემბერს შეესრულა კრება წმინდისა, სინოდისა, კრებისა და უფალმა ინება ჩემი არჩევა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის. მე მადლობელი ვარ უფლისა, რომ უფალმა დამაკისრა ეს ძიმე ჯვარი, უფალი, რომელიც აძლევს ჯვარსა, ის აძლევს ძალასა, რომ ზიდოს ის ჯვარი. დიდება და მადლობა უფალს და მადლობელი ვარ თქვენი, ჩვენი მრევლისა, ჩვენი მოსიყვარულე მრევლისა, თქვენი დახმარება და შემწეობა რომ არ ყოფილიყო, მე ვერ შევძლებდი ამდენი წლის განმავლობაში ამ ჯვრის ტვირთვას. დიდება და მადლობა უფალს ჩვენთან არს. დღეს ვლოცავთ ჩვენ დვარს, ხუმუტიებს ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა გაგახაროთ, ღმერთმა გაგამრავლოთ სახელითა, მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისა. და ნიშნა ჩვენი მადლობისა ჩვენ გიძღვენით ეს საჭმელი და სასმელი, რათა მადლობა შევსწიროთ უფალს.